საინტერესო მოვლენა შენს ხორებაში მაშინ ხდება, როდესაც გარეთხარ და სახლში კომპიუტერთან ჯდომის ნაცვლად აქტიურად და მრავალფეროვნად ატარებ დროს. ხან საინტერესო იდეა მოგდის, ხან კი რაღაც განსაკუთრებულს აწყდები. სწორედ ამ დროს გიჩნდება სურვილი, რომ შენი ხმა სხვებსაც მიაწვდინო და აღტაცება მეგობრებს მომენტალურად გაუზიარო. ამისათვის სოციალური ქსელები ყველაზე მოხერხებულია, მაგრამ კომპიუტერი თან არ გაქვს, მობილური ინტერნეტის გამოყენება კი ზედმეტად ჩახლართულია. გარდა ამისა, ტელეფონების უმეტესობა ქართულენოვან სიმბოლოებს ვერ ცნობს. თუმცა დღეიდან ყველა ეს პრობლემა მოგვარებულია. ახლა უკვე შეგიძლია ნებისმიერი მოსაზრება და იდეა შენს მეგობრებს ტვიტერის საშუალებით მომენტალურად გაუზიარო. ამაში ტვიტჯი დაგეხმარება. ტვიტჯი უფასო მობილური სერვისია, რომლის მეშვეობითაც ტვიტერზე სტატუსების განახლება SMS-ის საშუალებით შეგიძლია. სერვისის გამოყენება უფასოა და ძალიან მარტივი. შენს მობილურ ტელეფონზე ხსნი ახალი SMS-ის ფანჯარას, წერ სასურველ შეტყობინებას და აგზავნი ტვიტჯის სპეციალურ ნომერზე 897-89-89-89. სისტემა ავტომატურად გარდაქმნის ლათინურ სიმბოლოებს და შენი ტვიტერის ანგარიშზე ქართულ ენაზე გამოაქვეყნებს. პასუხად გაგზავნილი მესიჯის სტატუსი და უნიკალური შემოთავაზებები მოგივა. ისარგებლე ექსკლუზიური ფასდაკლებებით სხვადასხვა სავაჭრო და მომსახურების ობიექტებში, მხოლოდ იმიტომ, რომ ტვიტჯის მომხმარებელი ხარ. რეგისტრაციისთვის შეიყვანე შენი ტელეფონის ნომერი და გაიარე ავტორიზაცია შენივე ტვიტერის სახელითა და პაროლით. ასევე შეგიძლია შენი ტვიტერი Facebook-ს, MySpace-ს და Skype-ს დაუკავშირო. ტვიტერის განახლებისას ყველა ამ სერვისის სტატუსი ავტომატურად განახლდება. შემოუერთდი ტვიტჯის და მხოლოდ ერთი SMS-ით გააგებინე მეგობრებს ყველა სოციალურ ვებგვერდზე, თუ რა ხდება შენ სირგულივ. შენ უკვე მზად ხარ ხმამიაწვდინო სამყაროს.